სიმღერით დავით და ხილა. დიდი მადლობა ასეთი პოზიტიური სიმღერისთვის, რომლითაც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ხალისიანა დაიწყო ჩვენი მაყურებლებისთვის. დღე მოკლედ მარკუს მეტრველმა და ნინო ჩხეიძემ სულ რამდენიმე დღის წინ განსაკუთრებული ხალხისგან მიიღეს განსაკუთრებული ჯილდო სახელწოდებით ოქროს არგო და ეს განსაკუთრებული ხალხი გახლავთ ჩვენი ემიგრანტები კერძოდ საბერძნეთში ათენში მყოფი ადამიანები, რომლებმაც მიიწვიეს ეს ორი არაჩვეულებრივი მომღერალი, ორი არაჩვეულებრივი ადამიანი და მადლობა გადაუხადეს ერთგვარად აი ამ ჯილდოთი იქ მისვლისთვის. აი ოქროს არგო 2017 სწორედ ის ჯილდო რომელიც გადაეცათ. მე მაყურებელს უნდა უთხრა, ვიდრე საუბარს დავიწყებდეთ, რომ საბერძნეთში მცხოვრებმა ქართველმა პროდიუსერმა მამკალი პარტელიანმა დააწესა ეს ჯილდო, რითაც ნამდვილად ძალიან კარგი საქმე გააკეთა. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ საღამოს, მოგვიყავთ როგორ ჩაიარა, რამდენ კმაყოფილები ხართ, საღამო ჩატარდა ათენში, სწორედ ჩვენი ემიგრანტებისთვის და როგორ მოხდა, რომ ამ ჯილდოს პირველი მფლობელები გახდით სწორედ თქვენი? დაიწყე. მე პირადად დამეკავშირდა მამუკალი პარტელიანი და მითხრა რომ ეს რაღაც გამოკითხვა ჩაატარა საბერძნეთის დიასპორაში და გამარჯვებული მანდილოსანი გავხდი მე, ანუ 2017 წელს ანუ პირველია ეს დაჯილდო. ძალიან მომეწონა ამის იდეა და ვფიქრობ რომ აი მომღერლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი, თუნდაც გასტროლი იქნება თუ აი ჯილდო, ანუ ძალიან სტიმულს გაძლევს ხო ეს რომ ყველამ რო გააკეთოს და მეგონა რომ მეგონი კარგი იქნება. და ნუ მარკო იყო მამა კაცებში, მე რა თქმა უნდა სიამონებით დავთანხმდი ამ იდეას და წავედით ათენში და ნუ მარკო უკვე როგორც სახში ისე იყო თურმე იქო. ანუ ხშირად ხარ ხოლმე საბერძნეთში მომარი რამდენადაც კარიერა ციკლიდან დაიწყო პრინციპში. ეს გამოწვევა ჩემთვის იყო ძალიან საციხარო, რა თქმა უნდა. დიდი ხანი არ ყოფილვარ საბერძნეთში, ათენში, თორ დამიკავშირდნენ ათენიდან მამუკალე პარტელიანი ძალიან გამიხარდა. ხოჩოს გამიკვირდა რომ გვაჯილდოებდნენ და ვიყავდით პირველები ჩვენ საქართველოდან, მაგრამ ეს იქიდან გამომდინარე რომ გამოიკითხა ემიგრანტების ანუ თავადა გასახელეს თქვენ ემიგრანტებში ნინო და მამუკალე ძალიან გამიხარდა. ამიტომ და გრანდიოზული იყო ძალიან საღამო, იყო ენერგიის, დადებითი ენერგიის, ემოციების გაცვლის ანშლაგი, უამრავი მაყურებელი გვესწრებოდა, ძალიან ბევრი სიყვარული, ძალიან ბევრი ცრემლი. და აი ძალიან დიდი პოზიტივი მივიღეთ ამ საღამოსგან და იქ მომა ასევე კიდე სხვა ქვეყანაშიც, ჯეჯობით არ ვიტყვი რომ ქვეყანაში, თუმცა მე მგონი ეს გრძელდება. ნინი ხაგემი პირდაპირ ეთერში კიდე იქ მომ კიდე სხვა ქვეყანაშიც. თუ ისე თქვენი დუეტი რამდენადაც მივხვდი არის ამომავლო გეგმაში რომ გაემგზავროთ ამჯერად უკვე სხვა ქვეყანაში. ევროპის ქვეყანაში. სამწუხაროდ შეიძლება ესე თქვას ემიგრაციაში ყოფნა ყოველთვის არნიშნავს დალხი ნელ ცხოვრებას. ხშირად ეს, იმიტომ რომ უკავშირდება რიგმიზეზებს. ყველაზე მთავარი ალბათ მაინც სამშობლოს მონატრება. ბუნებრივად თქვენ შეხვდით იქ მყოფ ემიგრანტებს, საინტერესოა თქვენთან როგორი ემოციით იყვნენ ისინი და საერთოდ როგორია მათი ყოფა ცხოვრება ამ ყველაფრის ფონზე. იცი მე ვფიქრობ რომ არაერთხელ მითქოს რომ მე გამიმართლა ამ თვალსაზრისით და ეს ალბათ განაპირობებს ჩემი რეპერტუარიც. იმიტომ რომ მე ბევრი ქავერი მქონდა ძველი სიმღერის ჩაწერილი, როდესაც უფრო დავიწყე ჩემი კარიერა და ძალიან უყვართ ეს სიმღერები და აი ეს მთელი სითბო და სიყვარული რაც მონატრება რაც საქართველოსადმი აქვს ეს ჩემზე გადმოდის ხოლმე და ეს მართლა ძალიან დიდი პატივია. Ну, არ შემძლია არ აღნიშნო, აბსოლუტურად განსხვავებულები არიან ემიგრანტები და რატო? ძალიან უფრო აი ჩვენ უფრო ნაკლებად ვაფასებთ, თქვა, აი ამ ყველაფერს რაც გვაქვს აკროვართ. აი თუნდაც ჩვენი ტრადიციები იქნება თუ კულტურა, თუ სამზარეულო, თუ სიმღერა არ აქვს მნიშვნელობა. და ის ადამიანები, ვინც წასულები არიან, აი ყველაფერი ქართულს არიან ისეთი მოწყურებული და აი იმ ხელს სიყვარულს და სიტყვას გამოხატავენ, ხო, რომ აი მართლა შეუძლებელია რაღაცა იქ ზედმეტი ემოციებისგან თავი შეიკავო და რაღაც მართლა ძალიან ცუტა ისეთია. მარკო, შენ თავად იყავი ემიგრაციაში ძალიან დიდი ხნის მანძილზე, სწორედაც რომ საბერძნეთში. აი ხლანდელი გადმოსახედით როგორია იქ ყოფნა? იცი რა, ვინაიდან მე სცენაზე აღმოჩნდა როგორ მღეროდი და მომღეროდი ემიგრანტებს, იყო ჩემთვის ძალიან რთული, იმდენჯერ შევიკავე ცრემლები, იმდან თამაში ხვდა გული ძალიან ბევრჯერ ვეღარც მომღეროდი.
გადმოსახეთ, იცი რა არის? მე ყველა იმიგრანტს მინდა უთხრა, რომ როგორც მე ავიხდინე ჩემი ოცნება, მიზნები, ვიყავი 20 წლის განმავლობაში ემიგრანტი, მე ფიქრობ, ყველა ის უნდა დაბრუნდეს გარკვეული წლების შემდეგ, რომ აიხდინონ თავიანთი ოცნებები, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთულია საქართველოში განახორციელო ნებისმიერი ოცნება. მაგრამ თუ არ გარისკავ, შამპანურს ვერ დალევ. ესე ფიქრობ და ეს ნამდვილად ასეა. საღამოს მე რადგან კონდოთ იმის შესაძლებლობა, რომ მათ დაკონტაქტებოდით, ალბათ ისაუბრეთ კიდეც ამათ. ძალიან არის მათი მხრიდან ამის განსაკუთრებული სურვილი. ყველას უნდა აბსოლუტურად დაბრუნება, მაგრამ მე უნებიან ერთს, მარკო, რომ დაბრუნდებით, სად ვიმუშაოთ, როგორ ვიცხოვროთ, ყველას აქვს ფინანსური პრობლემები, რა თქმა უნდა, და იმედი მაქვს, არავინ არ დაჭება იქ და დაბრუნებიან ძალიან მალე საქართველოში. ჩვენ ძალიან დიდი იმედი მაქვს ამის, რადგან რეპერტუარს შევეხეთ, რამდენადაც მივხვდით ინოს შემთხვევაში, სწორედ ის სიმღერები შესრულდა, რომელიც ვიცით ცნობილია და განსაკუთრებულად ენატრებოდათ ეს სიმღერები. კი, ანუ ჩემ რეპერტუარზეც რომ გითხრათ. არის რამდენიმე სიმღერა, რომელიც გამორჩეულა და მე მონიტორებს ვატარებ ყოველთვის, თქო SoundCloud-ზე, რასთვის რა სიმღერები მოწონს და კონდა ჩემი მონახაზი, რა იყო მათი ფავორიტი სიმღერები და რომელი იყო ეს სიმღერები? Ну, მაყვალა არის ძალიან პოპულარული. ბარდები, ასევე რომელიც ერთ-ერთი ბოლო ჩემი ჩანაწერია და რამდენი დრო გავიდა. შეხოთაშეს რამდენი დრო გავიდა პრემიერა შედგა სწორედ ამ გადაცემაში, იმედი ბევრი წელი რაღაც ძალიან აქტიურად გვიყურებენ კიდეც, შეიძლება ძალიან ბევრი მათგანი ეხაც გვიყურებს და მოვიკითხოთ აქედან. მოვიკითხო ყველა ემიგრანტის სიყვარული. მარკო, შენ შემთხვევაში? იცი რა, მე ჩავედი ქართული, ბერძნული და ინგლისური რეპერტუარით. ხა ბერძნული რეპერტუარი ყველა მეცი ჩემი საბერძენში და შევასრულე სამი სიმღერა. მე არ ვიცი და ძალიან მომეწონა შეხეთაშორის მარკოს ბერძნული რეპერტუარი. მართლა ხო? მადლობა დიდი. და რა შეიძლება ბევრ სიმღერას ელოდა მაყურებელი ჩვენგან, უბრალოდ აერია მე მგონი მაყურებელს და ელოდა ჩვენ სოლო კონცერტს, ხო? უფრო ბევრი სიმღერები უნდოდა ჩვენგან. თუ თქვენს გარდა კიდევ მონაწილეობდა ვინმე კონცერტში? კი, იქაური მომღერლები, ქართველი ემიგრანტები, ვინც გამოდიან X Factor-ში და ძალიან წარმატებული მომღერლები არიან საბერძნეთში და მოვიკითხავ ყველას. ასევე ჯული მასინოესტრებოდა საღამოს, რომელმაც გადმომცა ეს პრიზი და ჩემთვის იყო ძალიან დიდი პატივი. და ჯული მასინო მოგახსენებთ, რომ არის აღიარებული ვოკალისტი ევროპაში და ძალიან გამეხარდა. მოგეთ ძალიან დიდი მადლობა მინდა ასევე ქართულ სახლს გადაუხადო, რომელიც იყო ამ საღამოს ორგანიზატორი საბერძნეთში. ანუ ოქროს არგოს გადაცემა პრინციპში აუცილებლად გაგრძელდება. უბრალოდ სამ ჯილდოს მფლობელები გახდით პირველად თქვენ, თუმცა მომავალში სხვა ბევრი ცნობილი ქართველი მომღერალი აუცილებლად მიიღებს. მაგრამ ალბათ ბევრს ნიშნავს, როცა ემიგრანტები გასახელებენ ხო პირველ ნომრებს. განსაკუთრებულად სასიამოვნო. რა ვქნათ ახლა ნინოს? არა, მარკო ხო გვიმღერა და ნინოს ვერ გავუშვებთ, ისე რომ არ გვიმღეროს. ჩვენ სასიამოვნო ნომრის გარეშე ვერ ჩაებს ეს ყველაფერი. მაშინ ვთხოვთ პროდიუსერებს.